Wizieret, Dagui Reket, Mogui Shewit. Qvet Vusmet Ertmanets. Zaza, Qitana Ostan Ertat. Vusmet Ertmanets. Tambakos controli. Vin dar am iznit gamodis tambakos controlis regulaciis inițiativit, ras mi-vigep sa zgodoevriu adglebși tambakos agzaluit, dar ugurie sigaretis moțovis agzaluit sadmi, cape bare vise dar restunde vis manageri vis poziția. Am kithoevze pasuhe vis mi-vigep sa stăvit, șen stum reptan sa telefonul dialogi, da velo devit, cu un zareb sa strate gamu hato tambakos et cu un ipoziția. Jurnalistii Zaza Qitana Ogahlor de dres, cu un usment ertmanes. Salami. Asta ar tema tambakos controlului și varciet, holo interactiv și chitoase, iar ugur picrop sunt da, igdzelo stuara moțeva sa zugadoebriu tau și grisat gilepsi. Chitoase pasuhe biscase cemat și gile dare cot numbrebze, ori otmuzdatormeti tertmeti otmuzdarva, an ori otmuzdatormeti tertmeti otmuzdat schrameti. Și ca să ne gada cema busmen tertmanets, ori nacilo din copa, pirul și im tavar tema zeb sau obrobt, pe ori nacili chiet moba socialuri tipisim probleme, stromlebze sa sau obrodat, radio imedi gitmot pirdapir eters. Am guarat tcoen sat chivar zim organ. Organizațiile mi-au spus că trebuie multă scăleți pe bătut când tu nici nu luani socialuri să aici trebuie să mă guareba. Când vei scălga gime ore radio, îmi dispiri de pe ieteris telefonii să dăm mocle texturi și atunci bine bis. Uțlel numele bis. Ori o tmoz dator meti tert meti o tmoz darva, an ori o tmoz dator meti tert meti o tmoz dat schram meti. Asta vei șegi zilele gamu examenat mocle texturi și atunci bine bine numele zet schra erti șuidi șuidi rva. Examenul scrie buleba, tuheni mobiluri operatorii standardul pas și esa bameba. Როგორც ირკვევა, სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის მონაცემებით, საქართველოში თამბაქოს მოხმარების მიზეზით ყოველწლიურად 11000 ადამიანი იღუპება. Აიგრძელება თუ არა მოწევა საზოგადოებრივი თავის შეყრის ადგილებში, ეს თემა ჯერ კიდევ განხილვის საგანია თამბაქოს კონტროლის ალიანსის ინიციატივაზე. Ახალი მოწვევის პარლამენტში სიმშელებენ კანონპროექტის შეზღუდვებსა და გარკვეულ უცვლელებებს თამბაქოს ნაწარმის რეალიზაციისა და რეკლამირების კუთხითაც ითვალისწინებს. Smenelia Haze, Mazgavesa Obret, da, șemdec, randenime sa telefonul, dialog sa cemut. Da, na, da, guli, șemdec, am imaze, da, e hotuiz magazări suihavi, hedau, zambior, calbatoneb, hedau, patara, paușu, hedau, restorneb și da, mocleda concretulat. Unde e hos, agzaluli, moceva, restorneb și da, bareb și. Carde amisa, kide sa ce sa dari sa surveli, moțovi sa agzalua, dar sa tambakoze gargoli controli mohtes. Nu titra ari și ele bagaret moitios, am și iknes alternativuli oțahi vin sa tambakos mohmarebeli, bune brevi. Tu ai bizan de bit tambakos mohmarebeli, tu ara? Ce le bizgam o lupă și vihai, ma e clara. Dar amise zit mie tu vet moțeva. Ma o nebelia. Man, tu când tu îți scădeți, scădeți colgari, e chimi sârcevi să înscoam, mi se zice bizgamu, e? Ești erti drei, sau de ochi, da, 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 îți scute, ero, avem o metrie papiros. Orice da gata. Tu când rogorți mocala, că tu ați mehlai romețe o de țigareți, da, miron, canoni, e mișe să ai problem, tu ați să-ți gădă ebrevi, tau și grisat gleb și țigareți, smoț, va, ai grizaleba. Am izgamu, am mizezi, tu când șeic avet, tau să-ți gădă ebrevi, tau și grisat, scoate scoate gleb și misul izgan, tau să tu. Am vila tara, da, meu, da, meta tu acuși de biahal gaz do basho, tai vila hal gaz do basho gulis, mod, ho, stilo ben suprazet agarmocian. Stilo ben suprazet agarmocian, da, anu gadian, abdenime cotit, gare, tertobian, da, companie și mod, în papir, da, isto, grunde bian, intuam, imas, noro, anu, itra. Da, კიდევ ერთი შეკითხვა. Ჩვენთან მოქმედებს კანონი, რომელიც ასე ვთქვათ, კრძალავს სკოლების მახლობლად მაღაზიებში თუ სწორად მახსოვს სიგარეტის გაყიდვას და ყოველ შემთხვევაში ის კი ნამდვილად ვიცით, რომ 18 წლამდე მოზარდებისთვის სიგარეტის გაყიდვა არ შეიძლება მაღაზიებში. Სამწუხაროდ არაერთი არის შემთხვევა, როდესაც ასეთ ფაქტს აქვს ადგილი, ამის შესახებ არაერთხელ დაგვიგია ალბათ საზოგადოებაში, შეიძლება ჩვენ თვითონაც შევსრები ვალთ, მაგრამ მე მგონი არ არსებობს პრაქტიკა იმისა, რომ ამ საქციელის გამო, რომ არასრულწლოვანისთვის რომელიმე მაღაზიაში მიეყიდათ სიგარტი, ამის გამო ამ მაღაზიისთვის რაიმე დაეწესებინათ, ასე ვთქვათ, სანქცია. Tu, anu, arsebobs kanoni da aragok akhsruleba. Kafe barebis shemtkhovashi, igive restoranebis sazogadoebrevi tashekhris adglebshi, agzalvis shemtkhovashi, rogor tsarmogidgeniat akhsrulebis mekhanizmis tsarmatebulat amushaveba. Nu, pirul șemtului, știți, mi-am gonit, tu,
ანუ აღმოაჩინეს მაგისთანა სიტყვაზე დარღვევა და იქნება ეს კანონმდებლობა მიღებული, ანუ თქვენ როგორც ვიძახით, მე ზოგადად არ ვიცი ეს კანონმდებლობა და არის მიღებული პირველისთვის და შეიძლება მეორისთვის შეიძლება იყოს რაღაც მარტივი და იოლი ჯარიმა, მე გულისხმობ სიტყვაზე დაჯარიმდეს, ან შენიშნა იყოს, ან განცხადების სახით მიუვიდეს რაღაცა გაფრთხილება იგივე რესტორანს ან კაფებს და შემდგომში უნდა ეგრე ვთქვათ უფრო მკაცრი რაღაცა რეგულაციები არსებობდეს, იგივე ჯარიმები ფინანსურად რო დაისაჯოს ეს თუ იგივე ორგანიზაცია ან რესტორანი ან კაფებარი. Da, bolo shekitvas dagisvamt. Ojakhshi tken rogor fikrobt igive tken tan an sva tkens natsnobebis ojakhshi. Ubralod agrdzelo da sakhshi ar moceva mokmedebs imazo rom sigaretis moceboze saertot uari tken adamianebma. Ui fikra aris me getvit chemo batono mama chemi etseva. Kho bide chemi etseva ma qolotvis igive kho geunebi tlebis gamovlobashi me viqave papadosis momkhmarebeli. Da, ნაკტურად ვეწეოდი, ხოლმე რიტუალისტინები ნაგავს, რომ პატარა ბავშვები არიან, მეუღლე არის, დედაჩემი, რომელსაც არ სიამოვნებს ყვამლის სუნი და ყოველთვის ვწდიოდი, რომ პირადად მე გარეთ მომეწია და მამაჩემიც გარეთ ეწევა პაპირას. გასაგებია. უღრმეს მადლობას გიხდით იმისთვის, რომ დარეკეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრება. დიდი მადლობა, ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას, ეთერში გადაცემა უსმენთ ერთმანეთს 2-92-11-88 ან 2-92-11-99-ია რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები, სადაც ველოდებით თქვენ ზარებს, რათა მოგცეთ იმის საშუალება, რომ გამოთქვათ თქვენი პოზიცია. გვაქვს იმის საშუალება ასე, რომ გამოაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917778, გზავნილის ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დღევანდელი გადაცემის მთავარი თემაა თამბაქოს კონტროლი. მორიგი მსმენელია ხაზზე, საღამოშვიდობისა გისმენთ. ალო, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. თამბაქოს მოწევა საზოგადოებრივ ადგილას უნდა ეგზავნოს, იმიტომ რომ იქ არამწეველია და ზოგჯერ მოქმედებს. ეს ასე, მაგრამ სადაც უნდა იყოს განგუსტილი ადგილი, სადაც შეიძლება როგორც იყოს. ერთი ეს. მეორე, ამდენი წებაო 11000 ის წებაო. კაცო, აწარმოი მე აჯერ მიწვია, მაგრამ შენს ქვეყანაში თამბაქოს ქვეყანა ხარ, თამბაქო. რადგინდა ეს უკრაინიდან შემოგა რაღაცა ჩანდაბა და ოხრობა. მე ჩემ და ახლობელი დიშვილია კაცო ეწევოდა მაგრას სიგარეს. ო და როდი ნახა ის თამბაქო როგორ იწყებოდა გემიდან და რასული ხოდა იმ დღიდან იმას თამბაქო არ მოუწევია. თქვენი აზრით აგრძელვა საზოგადოებრივ ადგილ თავშეყრის ადგილებში თამბაქოს აგრძელვა გამოიღებს შედეგს? შემდეგი უნდა გამოიღოს ახლა ეს შეგნებაზეა დამოკიდებული და კულტურაზე. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი აზრი. მორიგი მსმენელია ხაზზე, საღამოშვიდობისა გისმენთ. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გესმით ჩვენი. ალო. კი, პირდაპირ ეთერში ხართ, ბძანეთ თქვენი აზრი. ჩვენ გისმენთ თქვენ, როგორ ფიქრობთ თამბაქოს კონტროლის მექანიზმად საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში სიგარეტის მოწევის აგრძელვა შედეგს გამოიღებს? ო, გააჩნია საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილში რაღაცა თუ რესტორანს გულისხმობთ, რესტორანში აგრძელვა საკმაოდ დააზარალოს თვითონ რესტორანს. თუ ახლა მე ვეწევი და ავდგები და არ მივარ იმ რესტორანში. ან რომ მიხვიდეთ და გარეთ მოწიოთ, ეგეც არა? რესტორანში იმიტომ ვიდიო კომფორტულად უნდა ვიძახე გარეთ თუ სიგარეტის მოსაწევად. თქვა ეგ შეიძლება ჩემ ბინაში და ჩემ ოჯახში გავაკეთო რომ გავიდე გარეთ მოვწიო და რესტორანში უნდა იყოს იმის საშუალება რომ კომფორტულად ვიყო და ვიგზნო თავი. ერთ კითხვას დაგიმსვამთ და დაგემშვიდობებით, თუ კი ტოტალურად ყველა რესტორანში ყველა რესტორანი იქნება კანონი დავალდებული რომ იქ არ შეიძლება სიგარეტის მოწევა, ამ შემთხვევაში რაღაც იზამთ რესტორანში საერთოდ არ წახვალთ? Ну, цавал, ахла ეგ დახრულ სივრცეზე ლაპარაკი ხوارს რესტორანში, სადაც გარეთ არის ძილო, ცალკე ფარტი. ეზოში ან ფარტულები, დიახ. ცავალ ახლა ისეთ რესტორანში, სადაც გასაგები. დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი აზრი. მორიგი მსმენელი, ახლა მას მისცეთ საკუთარი პოზიციის დაფიქსირების საშუალება საღამოშვიდობისა.
საღამოშვიდობისა. ეს მარტო რესტორნებს ეხება? არა, არა, ეს უბრალოდ ამ მიმართულებით წავიდა საუბარი. რესტორნები, კაფებარები და საზოგადოებრივი თავშეყრის სხვა ადგილები, რომლებზეც ასე კონკრეტულად მე ვერ გამოვიდებ. თავს ჩვენს დაგეგმილი გვაქვს ჩართვა სპეციალისტთან, რომლისგანაც უფრო დეტალური ინფორმაციას მივიღებთ გადაცემის მსვლელობისას. Ну, თავის თავად ხად ეხლა. დემოკრატიულ სახელმწიფოში შეიძლება რამდენიმე ისეთი რესტორანიც იყოს, სადაც შერეული ვარიანტი არსებობდეს, მაგრამ ჩვენ თუ ევროპელებისგან მივდივართ, ჩვენ არა მარტო ეკოლოგიისადმი ჯანმრთელი ცხოვრება გვავალდებულებს ცივილიზირებულას ადამიანის, რომელიც პრაქტიკულად დაავა და ამსენით, არამედ ასევე ჩვენი მართლმადიდებლური რელიგიას, არა? Da, e troba ca aiopa restornebie, mie vici iar este tvoieci, mțoane restornebie, s-a dat să-i tot capital categorul tacrzalulie, ta vici atunci da jamtel, idroist, areba, jamtel, sferoși, vidiem tvoane restornebie, iar este arischi de șereule, s-a dat să-i gamu copil, iar glebi, s-i caiu tebi, s-a dat ce udlie, s-a dat ce მიღონისი ამონება საჭმელთან ერთად, რასაც მოკლედ რომ მიპასუხოთ, შედეგიანი იქნება მსგავსი ტიპის აგზავნები? აუცილებელია გაემიჯნოს ეს სფერო და შედეგიანი უნდა იყოს თავის თავად. დიდი მადლობა ზარისთვის. 2-92-11-88 ან 2-92-11-99 რადიომედის პირდაპირ ეთერის ნომრები, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ და გამოთქვათ თქვენი მოსაზრება. თუმცა სანამ თქვენ დაგვირეკავთ და გამოთქვათ თქვენს პოზიციას, თქვენს მოსაზრებას თამბაქოს კონტროლის თემაზე, ჩვენ შემოგთავაზებთ სატელეფონო დიალოგს, ალბათ დოლაბერიძესთან, ივენთ მენეჯერთან, რომელიც უკვე ხაზია საღამოშვიდობისა. გამარჯობათ. ურმესი მადლობა, რომ ვერთვებით, დიდი მადლობა. ალბათ დაკო, თქვენ ბრძანდებით ივენთ მენეჯერი, ანუ ადამიანი, რომელსაც სხვადასხვა ტიპის შეხვედრების ორგანიზება თქვენ ძალუც. თქვენი აზრით, როგორც წესი მსგავსი ტიპის ღონისძიებები, შეხვედრები და ივენთები მეტწილად იმართება თქვენ კაფე, ბარებსა თუ რესტორნებში, არ ვიცი, ну, სხვადასხვა ადგილებთან ერთად. თუ კი ამ ადგილებში აკრძალული იქნება სიგარეტის მოწევა, რაიმე სახით ეს იმოქმედებს გარკვეული ტიპის ღონისძიებებზე? Მე ვთვლი, რომ თავიდან იმოქმედებს, მაგრამ მე ალბათ შევეჩვევით ნელ-ნელა, იმიტომ რომ უკვე არის ტენდენცია, რომ შემოდიან ადამიან ქართველი იქნება თუ უცხოელი, ძამბერ ადამიანს არ სიამოვნოს, როცა მწევლები ძიან ერთ სივრცეში, იმიტომ რომ არ ეწევა ძამბევრი ადამიანებმა, ძამბევრმა ადამიანებმა დაანება თავი და რაღაცა არაპრესტიჟად ცვლება მოწევა და გადიან გარეთ და ეწევიან. და ეს ახლა მე ვფიქრობ უფრო დააზიანებს უფრო მამალაპო ქართულ რესტორნებს, სადაც ეგრეთ წოდებული მოქეიფე ადამიანები ცოტა აუჭირდებათ და ცოტა გაევროპებული რესტორნებში მე მგონი რომ არ უნდა იყო, აღარ იქნება ეგ პრობლემა. თავიდან ალბათ იქნება პრობლემები, მაგრამ შევეჩვევით. თქვენ როგორ ფიქრობთ? გარეთ მივდივართ და გარეთ გავდივართ და მეწევით, მეცნობად წეველი ვარ და მეცნობად ფიქრობ რომ ძართული იქნება, მაგრამ მე პრინციპში ხო სადაც ამ წუთში აკრძალული მოწევა არ დავდივა ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ნუ შევეჩვევით ხო, ყველგან რო იქნება ესე იქნება. თუმცა ძალიან ბევრ ადგილას უკვე არის რო არის წევლთა მხარე და არამწევლთა მხარე და ძალიან სწორია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს არ სიამოვნებს სიგარეტი. Da, ერთ კითხვასაც დაგისვამთ. თქვენთვის მაგალითად თუ მსგავსი ტიპის ტოტალური აკრძალვა იქნება კანონის შესაბამისად, რაიმე ტიპის გავლენას მოახდენს ასეთი ტიპის საზოგადოებრივ ადგილში, თქვათ, მისვლისგან თავშეკავებისკენ? არა, ეხლა ნუ რას ვიცი, ვერ შევეგუები ჩაულებრივად. Da, როგორ ფიქრობთ, ზოგადად გამოიღებს თუ არა მსგავსი ტიპის მექანიზმი ასე თქვათ შედეგს? Და რა შედეგი შეიძლება მივიღოთ თქვენი აზრით? Შედეგი იქნება ის, რომ რაღაცნაირად იქნება აღარ იყოს ძევრი მწეველი და ნაკლები მწეველი იყოს და უკეთესი იქნება, რა თქმა უნდა. თუმცა რო ხედავ უკვე, რომ აი თინეიჯერებში უკვე არაპრესტიჟულია მოწევა და ძალიან მიხარია. გასაგები. თინეიჯერობაში მოდური იყო ეს ყველაფერი და ეხლა ნაკლებად არის მოდური. ერთ-ერთი ლოგიკა, როდესაც ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური კუთხით განიხილავენ და ამბობენ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში თამბაქოს აკრძალვას, მათ შორის განსაკუთრებით კაფებარებსა თუ რესტორნებს, საუბარია იმაზე, რომ ამ სივრცეებში გარკვეულწილად ხდება ქცევის ჩამოყალიბება საზოგადოების წარმომადგენლებისა და თუ აქ აიგრძალება და აქ აღარ იქნება ასე ვთქვათ ერთგვარ ქცევა სიგარეტის მოწევა, იქნება დადებითად გადამდები. ეს რამდენად ლოგიკურად მიგაჩნიათ? თქვენ მაგალითად გასაგებია, რომ სიგარეტის აკრძალვის მიუხედავად თქვათ მიხვალთ იგივე რესტორანში თუ კაფე ბარში და მიეჩვევა საზოგადოებრივ, მაგრამ ხო არ დაეჩვევით სიგარეტს ამის გამო? მიეჩვევა სიგარეტის მოწევას, გადაეჩვევით ასეთი მექანიზმის გამო თუ ნაკლებად?
მაგალითად. ხო, ნაკლებს მოუწევ უფრო, ხო? უფრო ნაკლებს მოუწევ და მე მგონი უკეთესიც არის. დასაგებია. უღრმეს მადლობა. და დაანებონ თავი ყველამდე, მათ შორის მე ალბათ ცუდი არ იქნებოდა, არ არის ეს ცუდი იდეა. ათნე არ მომწონს ოვეწევი, მაგრამ ეს უკვე ჩვევა არის და არ მგონი რომ სხვა რამე იყოს. ამ განზრახვის წარმატებით ასრულებას გისურვებთ. უღრმესი მადლობა, დაკო, რო ჩაგვერთეთ. მადლობთ. დიდი მადლობა თაკო დოლავერიძე, ივენთ მენეჯერი, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთი მსმენელი ამასობაში ხაზზე, საღამოშვიდობისა გისმენთ. საღამოშვიდობისა. მე მივემხრობი იმას, რომ აკრძალული იყოს მოწევა საზოგადოებრივ ადგილებში, იმიტომ რომ მართლა არამწევლების და პასიური მოწევა უარესია ჯანმრთელობისთვის. და ერთი შეთავაზება მაქვს ესეთი, მე როგორც ვიცი, აი კაფეები და ბარები და რესტორნები ხო ერთია რაღაც გადასახადს, არა რაღაც არ ვიცი რამდენი პროცენტია თუ რა არის, მაგრამ შეღავათები რო იყოს იმ დაწესებულებებისთვის, რომ სადაც მოწევა არის აკრძალული, შეღავათები სახელმწიფომ და გადადგას ეს ნაბიჯი ჩემი აზრით. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ იყოს შემდეგი მექანიზმი, არა აიგრძელოს სიგარეტის მოწევა, არამედ გადასახადების ჯგუფი შეღავათი იყოს. ჩემ რესტორანში მე აგძალო სიგარეტის მოწევას, მაგრამ როცა თუ არ აგძალე, მეც გადავიხდი, მე როგორც რესტორნის მეპატრონე გადავიხდი მეც გადასახადს და როდესაც აგძალავ იქ სიგარეტის მოწევას, გადავიხდი ნაკლებ იმას, იმიტომ რომ ეს მოტივაცია იქნება, მე მგონია. მოდი თუ შეგიძლიათ გვიპასუხოთ, თქვენ თავად ბრძანდებით მწეველი თუ არა? მე არა ვარ მწეველი. და თქვენ სირგლივ მწეველი ადამიანები, იგივე ოჯახის წევრები, იგი თუნდაც ამ მექანიზმის გამო, როგორ ფიქრობთ, მიატოვებენ სიგარეტის მოწევას? ნაკლებს ხომ მოწევენ მაინც და სადმე თუ დაოჯექი ან რესტორანში ან ბარში არ მინდა რა იმათით გაბუღულიო ვიყო და მაგას ამბობთ, თქვენ ხომ ამბობთ რომ აღარ შევლენ იქ და იქნება ნაკლები რესტორანში, არა და მე ვამბობ რომ ანუ ნაკლები გადაიხადონ რესტორნის მეპატრონეებმა, მაშინ იყოს ეს შეღავათი და აი ნახოთ რამდენი დატოვებს თავის რესტორანში მოწევას, არა რამდენი აგძალავს. გასაგებია. დიდი მადლობა დარეკვისთვის და თქვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის პირდაპირ ეთერში. 2-88-2-92-88-88-99-ია რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ და გამოთქვათ თქვენი მოსაზრება თამბაქოს კონტროლის თემაზე. მე კიდევ ერთხელ შეგასვენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა ამჯერად არის სწორედ ეს და ვცდილობთ გავიგოთ საზოგადოებრივი აზრი, რამდენად ემხრობით საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში სიგარეტის მოწევის აგრძალვას და როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა ეს შედეგიანი. მორიგი მსმენელია ხაზზე, საღამომშვიდობისა. გამარჯობათ. რა თქმა უნდა, აეგზალოს ეს ნარკომანია იგივე. ხომ თავს იმართებ რომ რამ მწეველი ვარ, ჩვევა კი არა, ნარკოტიკებზე დამოკიდებულობა აქვს. მეტი არაფერი. იმ თავსაც ნებასა ნაკნებენ საზოგადოებასა და ყველაფერს. საშნელი რაღაცას ურევენ, ნუ ქიმია 400 დასახლების ქიმიური შენაერთი ამ იმაში, აი სიგარეტებში. როგორი ყავენ თავს ეს ადამიანები, არ მესმის. კარგად ბრძანდებოდეთ. გასაგებია. დიდი მადლობა პირიქით, თქვენ ბრძანდებოდეთ კარგად და მადლობა იმისთვის, რომ დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრება. მოკლე სარეკლამო პაუზა და შემდეგ კვლავ ვიქნებით პირდაპირ ეთერში და დაველოდებით თქვენ ზარებს ნომრებზე 2-88-11-88 ან 2-88-11-99. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2-92-88-99-99. დაპირებისამებრ, რამდენიმე წუთიანი სარეკლამო პაუზის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენოსანთ გადაცემას უსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ და დღეს საუბრობთ თამბაქოს კონტროლზე. რადიო მსმენელი უკვე ხაზზეა, რათა გამოთქვას თავისი პოზიცია ამ თემაზე. საღამოშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა ზაზა. გამარჯობა ბატონო ჩემო. მინდოდ თქვა ამის შესახებ, რომ აგძალვა შეიძლება მოხდეს, მაგრამ 100%-ით არა. ნანუ როგორ წარმოგიდგენიათ? ნებისმიერ რესტორანს გამომდინარე მის სეგმენტიდან, აი ქართული რესტორანი როგორც. დიახ. ოკეიფეებისთვის შეიძლება რომ ამ მიანიჭო 50-50-ზე როგორც წევლი, ასევე არამწევლი. და ეს ასეთი დიახ. აი ჩაიხანა ან მსგავსი რაღაც პატარა კაფეები, მან შეგვიძლია რომ პროცენტულად გადაანაწილონ 80-20-ზე, სადაც ხალხი მართლაც ან ჩაით ან ყავით დასალევად მისდევს. თქვენ თავად მწევლი ბრძანდებით? კი, მწევლი ბრძანდები და მეშინია მალე საჭესთან მოწევას არ აგვიგზავნოს.
Nu, mobiluri saubari, tu agzelulie, ce-mi azrit, sigaretis moțivați unde e cos agzelulie, albat, ori vert, neirat, memgoni, artmeps, urat, grebas, sos, nu e ce-mi mosaz reba, dar replica. Tu e ni azrit, tu ki, sazuga doi brevi, tapșe cris adgilepsi, aigzaleba, sigaretis moțeva, sal sahat. Tu e ze, e straim, ramen neirat, imokmedeps, sigive sigaretis moțevis, moțeva sertu, tu aris, tchmis kutrit, anșem ți rebis preu. Ara, imitor om tu, ara, vezi, ai uita, nișom o bară, în restaurant și ar mult tău tot sași. Sași tu ar vezi, ai uita, țigare, tu mete și eu, și ar vezi, ai uita, vedi de bit, sunt. Dar restaurane, sași u făc și la toată, uite, restaurant și de cafe, și de ca un dinar, iar chine, n-ar ne ieșe de ca nu să tu, țigare, tișezi. Homagram, ramdenet martiva ceileba, iko sigiu axsuleba, rodesats adamiani dalevs, rogor tsesi upro mashin metad upro undeba, igive sigaretis moceba. Rogor tsarmogidgeniat, rogor sheileba ikos mekhanizmi amis axsulebisa. No, ar vichi albat el titon unda gajdes et nebismer adamianshi da agzalvis gareshe, sheitrot adamianva ro agar unda motios mangidatan, baushetanan ojekshi. Gasagebia. Dit madlobas mogaxsenebs rom dagvireget. Na khamdis. Mori gimsmenelia, akhla masgavesaurebi, sagamshidobisa. Sagamshidobisa. Gismend betona chemo. Sigaretis moceva jer kide, nu unda aigrzalos, atkmao. Eget tavshepes adgilebshi, imitoro mai restoranshi magazet me vikhavi mtseveli da agarva mtsero. Ro modivar, ara tsachi, tavidan bolomde gazhgentili aris nikotini sulis mtseli tansasmele khode, kho? Yeah. 80-iani tlebis Ieri când 80 de ani trebuie să germanii democrații au republica roi, mașin mat condat este ai matare doșis. Eule bistis adgili, da aram eule bist. Nu e cel mai coro este imit avide, eule bist agonșe minda metki șesva, da. Da dar mai bine, este ti nicote, este carale, este ai subi subi nico. Nu s-a sapod gamu, este cu bilete avide, da este șeve, este cu nu vagoș. Tu ești zanet rom, ahla areți evi țigareți, mizezi? Ai mizezi, ce trai, horul vreau, da, este trimit, au de chiar tău, ce-mi dau să-ți amist că e forța, ce ca ca mă uție, polo, pe rău, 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 ეს არა, უნდა თქვა და გადაწყვიტა. გასაგებია. დიდი მადლობა რჩევისთვის, სხვა მსმენელებისთვის, თუ ვინმეს გამოადგება ეს თქვენი რჩევა, უღრმეს მადლობას მოგახსენებთ რომ დაგვირეკეთ. დიდი მადლობა მორი გმსმენელია ხაზზე. საღამოშიდობისა. პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ. მოგესალმებით. გისმენთ. ალო. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი გადაცემის თემა. ჩემი აზრით აგზავასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა სწორია, მაგრამ ჩვენ უფრო უნდა ჩაუღმავდეთ და უფრო უნდა გავხსნით ამ თემას, იმიტომ რომ წელს სტატისტიკის მიხედვით 1,700,000 ადამიანი არის წრეველი საქართველოში. ეს ძალიან დიდი სტატისტიკაა. მე დავიხსენებ 2013 წლის მაჩვენებელ მონაცემებს, როდესაც 46,000 იყო სიცილიანობა და აქედან 25% იყო სიგარეტისგან გადასულთა რაოდენობა. Unda იყოს მაგალითად სკოლიდანვე უნდა ასე ვთქვათ ისწავლებოდეს საგნად რომ თვითონ თამბაქოს მოხმარება როგორც ავნებს ადამიანს ისევე ავნებს ის ირგვლივ ყოფს ხო და ამის შემდეგ ადმინისტრაციულ შენობებში ხო ჩვენ გვახსოვს როდესაც გამოცხადდა რომ ადმინისტრაციულ შენობებში სკოლებში მკაცრად უნდა იყოს საგამოცდო დაწესებულებში კაცსაც უნდა იყოს კონტროლი, კაცსაც უნდა იყოს კონტროლი თამბაქოს მოხმარების. თუმცა ჩვენ ყველანი ხვდებით, რომ გინდა ადმინისტრაციული შენობები ავიღოთ, გინდა სასწავლებლები, მან და არც ისეთი მკაცრი არის კონტროლი. ასე რომ ძალიან დიდი სამუშაოა ამ ფლუჩას დარეგვის. გასაგებია, თუ შეგიძლიათ მოკლედ გვიპასუხოთ. მოწევის წევლთა რაოდენობის შემცირებაზე ასეთი აკრძალვა იქონიებს რამე გავლენას და ეს ერთი და მეორე რამდენად საზიანო შეიძლება იყოს ან შეიძლება საერთოდ არ აისახოს უარყოფითი ეკონომიკური მდგომარეობით თუ შედეგით იგივე რესტორნებსე, კაფე-ბარებსე ეს აკრძალვა.
თქვენი აზრი როგორია? ამ ინტერვიუ მიმართულებას მე უსმენ თქვენ გადაცემას და ალბათონა სწორად დანა ჩემი კარგი მოსაზრება, როდესაც რომელიმე რესტორანს, კაფეს, ბარს ექნება შესაძლებლობა თავი რომელიც გამოაცხადებს თავის თავს არამწევლ თავმოსახურე ცენტრად, ასეთ ობიექტად და გათავისუფლება რაღაც გადასახადისგან, ხო, ეს იქნება მე მგონი წახალისება. ასე ხება ბიზნესის ხრივ, მე მგონი საქართველოში ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის, გასაკეთებელი, გასავითარებელი, ვიდრე თამბაქოს პოპულარიზაცია, ასე რომ ჯანსაღი წეს ცხოვრება და იმიტომ რომ ჯანსაღი ძალიან მნიშვნელოვანი და ჯანსაღი ადამიანი უფრო მეტ შეძლებს, ვიდრე ადამიანი, რომლის ჯანმრთელობას ასე ვთქვათ საფრთხე ემუქრება და მისი ასე ვთქვათ ფიზიკური მონაცემები არის ძალიან დაბალი სიგარეტის მოხმარების გამო. გასაგებია. დიდი მადლობა, რომ გვისმენთ და იმისთვისაც, რომ დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი აზრი. მადლობა. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ თამბაქოს კონტროლზე ვსაუბრობთ 2-92-11-88 ან 2-92-11-99-ია რადიო იმედის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები. გეძლევათ საშუალება, რათა დაარეკოთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრება. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ფორმატი ითვალისწინებს ასევე შემდეგს, რომ გადაცემის მეორე ნაწილი თავარ თემაზე საუბართან ერთად ეთმობა იმ სოციალური ტიპის თქვენთვის მნიშვნელოვან მოუგვარებელ გადაუჭრელ სოციალურ პრობლემას, რომელიც თქვენ გაწუხებთ, დარეკეთ პირდაპირ ეთერში, ისაუბრეთ ამაზე, ჩვენ კი ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ვეცდებით თქვენი ხმა მივაწვდინოთ მათ, ვისაც შეუძლიათ ამ საკითხის გადაჭრა. დაუბრუნდები მთავარ თემას, რომელიც გულისმობს საქართველოში თამბაქოს კონტროლს და გარკვეული ტიპის აკრძალვების შემოღებას. როგორც ირკვევა სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის მონაცემებით, საქართველოში თამბაქოს მოხმარების მიზეზით ყოველწლიურად 11000 ადამიანი იღუპება. აიგრძალება თუ არა მოწევა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, ეს თემა ჯერ კიდევ განხილვის საგანია. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ინიციატივაზე ახალი მოწვევის პარლამენტშიც იმსჯელებენ. შეგახსენებთ, ამ თემაზე წინამოწვევის პარლამენტშიც იყო საუბარი. კანონპროექტის შეზღუდვებსა და გარკვეულ ცვლილებებს თამბაქოს ნაწარმის რეალიზაციისა და რეკლამირების კუთხით და ცითვალისწინებს, მნიშვნელოვანი ფაქტორი ალბათ იქნება ის, თუ ვინ განახორციელებს სახელმწიფოს მხრიდან უშუალოდ კანონში გაწერილ აკრძალვებს, ვინ გააკონტროლებს რეგულაციებს და აღსრულების მხრივ ვის რა პასუხისმგებლობა დაეკისრება. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ერთ-ერთი მთავარი განხილვის საგანი ამ ტიპის კანონპროექტზე მუშაობისას არის შემდეგი: თუ რომელი სამინისტრო ან უწყება აიღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას იმასთან დაკავშირებით, რომ მათ უზრუნველყონ აღსრულება თამბაქოს კონტროლის თემაზე. ჩვენ დღეს ვაპირებდით გვესაუბრა პირდაპირ ეთერში, სატელეფონო დიალოგი ქონოდა თამბაქოს კონტროლის ალიანსის წარმომადგენელთან, თუმცა სამწუხაროდ კავშირს მასთან ვერ ვახერხებთ და გვინდოდა მასთან დიალოგიც ამ თემაზე თქვენთვის ბედად ამომწურავი და დეტალური ინფორმაცია უგვეწოდებინა, თუმცა სამწუხაროდ მასთან დაკავშირება ვერ მოახერხეთ. თუმცა ურმეს მადლობას გიხდით თქვენ რადიოსმენელებო, რომ რეკავთ და გამოთქვამთ თქვენს მოსაზრებას ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე და მე სამწუხაროდ არ ჩამინიშნია რამდენმა მსმენელმა დარეკა, თუმცა მსმენელთა შემადგენლობის საერთო მონახაზი ასეთია, რომ ისინი ემხრობიან ასე ვთქვათ გარკვეული ტიპის აგრძალვებს. იყო ასე ვთქვათ საინტერესო ინიციატივაც ჩვენი მსმენელების მხრიდან. ერთ-ერთი იყო ისეთი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს კანონის შემოღებამდე, თუკი რომელიმე რესტორანი, კაფე ან ბარი დააწესებს აგრძალვას სიგარეტისას, მან ამის გამო სახელმწიფოს მხრიდან წამახალისებელი კუთხით, ასე ვთქვათ გარკვეული შეღავათები მიიღოს იგივე ფინანსური კუთხით. პრინციპში ჩვენ დასასრულისკენ მივდივართ და სანამ ეთერში ვართ, გაგაცნობთ აუცილებლად ინფორმაციას და შეგახსენებთ, რომ რადიო იმედის და სოციალური ვებ პლატფორმა vihelp.gr ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას და ასე ვცდილობ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. ამ კვირაში ჩვენ 6 წლის თეკლა ღონიაშვილს ვეხმარებით, მას უიშვიათესი დაავადება CDKL5 გენის მუტაცია აქვს და ღეროვანი უჯრედების გადანერგვისთვის 50,600 ლარი სჭირდება.
მის დასახმარებლად შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0917710082 არის ღირებულება. ერთი ლარია დამატებით ინფორმაციისთვის. გთხოვთ ეწვიოთ ვებგვერდს wehelp.gg და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს. მე კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმას, რომ ჩვენი მსმენელების უმეტესობა როგორც ირკვევა ემხრობა გარკვეული ტიპის აგრძელებს თამბაქოსთან მიმართებაში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ იყო ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც გულისხმობდა იმ რესტორნების, კაფეებისა თუ ბარების მიმართ წახალისების მიზნით სახელმწიფოს მხრიდან გადასახადების მიმართულებით შეღავათებს, რომლებიც თავისი ინიციატივით აგრძელავენ თავიანთ დაწესებულებაში სიგარეტის მოწევას. და მე ახლა საშუალება მაქვს თქვენთან ერთად გავესაუბრო იტალიური რესტორნის პიანოს ხელმძღვანელს, ქალბატონ ეკატერინე ქეცბაიას. და ჩვენი მასთან გასაუბრების თავარი მიზეზი არის შემდეგი: ამ დაწესებულებაში უკვე დიდი ხანია აგრძელული აქვს სიგარეტის მოწევა და ქალბატონ ეკასგან გავიგოთ უშუალოდ რა შედეგი გამოიღო ამ აგრძელვამ. სალამშვიდობისა ეკატერინე. სალამშვიდობით. დიდი მადლობა რომ გვერთვები პირდაპირ ეთერში, თუ შეგიძლია გვითხრა. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა პირიქით იმისთვის რომ გვერთვებით. რამდენი ხანია აგრძელულია თქვენთან სიგარეტის მოწევა და რა ტიპის გავლენა მოახდინა ამან თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზე? მოკლედ ჩვენ დაახლოებით 3 წლის წინ ჩვენი ინიციატივით ჩაუტარეთ გამოკითხვა ჩვენს მომხმარებელში თუ რა გავლენას მოახდენდა, როცა გადავდით სიგარეტის მოწევა. გამოკითხულთა უმრავლესობი დავასკვენით და შედეგები მივიღეთ, რომ ჩვენს მომხმარებლებს სურდათ, რომ აგვეგრძალა ჩვენს რესტორანში სიგარეტის მოწევა. შესაბამისად, ჩვენ აგვეგრძალეთ ჩვენს რესტორანში სიგარეტის თამბაქოს მოწევა და შედეგებს, რაც შეეხება თავიდანვე ქართველმა მომხმარებელმა, ცოტა ისე მიიღო. ანუ მოგაკლდათ? განაცხენდა ზოგი, გთხოვდა, რომ იქნებ დაგვეშვა გამონაკლისი და მოეწია სიგარეტი და ასე შემდეგ, იყო ეგეთი შემთხვევებით. მაგრამ დროთა განმავლობაში ჩვენ მომხმარებელი შეეგუა იმას, რომ ჩვენ რესტორანში აგრძელული იყო სიგარეტის მოწევა და ამიტომ შესაბამისად დღესდღეობით, რომ გითხრათ, რომ თამბაქოს აგრძელვამ რამე ეგზე გავლენა მოახდინა ჩვენს რესტორანზე, ესე არ არის. ასე რომ მე მგონი ნელ-ნელა ხალხი ეჩვევა, რომ ანუ თქვენი პრაქტიკიდან თუ ვიმსჯელებთ, ასე ვთქვათ, მკვეთრ ნეგატიურ გავლენას ფინანსური შემოსავლის მხრივ კაფებარებსა თუ რესტორნებზე, ალბათ ნაკლებად იქონიებს გავსი ტიპის აგრძელვა? ჩემი აზრით კი. კარგი იქნებოდა, რომ ყველგან აეგრძელოთ, მე უფრო ძნელად. ეხა რამოდენიმე ერთეული რესტორანია თბილისში, სადაც აგრძელულია თამბაქოს მოწევა. და ამიტომ მეტ ნაკლებად ქართველების მხრიდან ცოტა არ იყოს უხერხულ მდგომარეობას ქმნის. გასაგებია. მაგრამ არიან უცხოელი მომხმარებლები, რომელიც ამას მიესალმებიან, იმიტომ მათ ქვეყანაში ჩოლებრივი მოვლენა. გასაგებია. დიდი მადლობა ეკატერინე და წარმატებებს გისურვებთ. უღრმესი მადლობა ასეთი პრაქტიკის შედეგების საზოგადოებისთვის, გაზიარებისთვის და როგორც გპირდებოდით თამბაქოს კონტროლის ალიასის წარმომადგენელთან გეგმავდით საუბარს, აღვახერხეთ მასთან დაკავშირება. მართალია დაგვრჩა, მე მგონი, მხოლოდ 3-4 წუთი, მაგრამ ამ დროის განმავლობაში ვეცდებით ბატონ კახა ღვინიანიძისგან გავიგოთ, თუ რას გულისხმობს ის კანონპროექტი, რომელიც პარლამენტში წარსადგენად არის გამზადებული და დეპუტატებმა უნდა იმსჯელონ. საღამოშვიდობისა ბატონ კახა. მოგესალმებით. ბოდიში, ერთი რაღაც ტექნიკური შეფერხება იყო. არა უშეს. ჩვენ გაწყობილი ქონდა შემდეგნაირად, რომ ჯერ გესაუბრათ თქვენ ამ მდგომარეობაზე და შემდეგ მსმენელებს გამოეთქვა თქვენი თავიანთი მოსაზრება, მაგრამ იმდენად აქტიური თემაა, რომ გამოგვივიდა პირიქით. გისმენთ ინიციატორები ვინ არიან და რა სტადიაშია კანონპროექტი? დიახ, ინიციატორი არის თამბაქოს კონტროლის ალიანსი, ოფიციალური ინიციატორი არის დეპუტატი გუგული მაღრაძე. ეს დიდი ხნის კანონპროექტია, შეესაბამება მთავრობის 2013 წლის კანონპროექტის ინიციატივას და იგი ითვალისწინებს სრულ აგრძელვას ყველა საზოგადოებრივ შენობებში და რაც თავარია და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ და ბევრმა აღნიშნა, კაფე, ბარებში და რესტორნებში, საზოგადოებრივი კვების ობიექტებში. იმიტომ რომ საზოგადოებრივი კვების ობიექტებში მოწევის სრული აგრძელვა, ეს არის ყველაზე ფუნდამენტური ცვლილება, რომელიც არამხოლოდ მწერლებისთვის, არამწერლებისთვის გარემოს შექმნას ითვალისწინებს და მწერელთა მოტივირებას, თავიდანვე მოწევას, არამედ
mentalur ცვლილებას იწვევს და ეს არის ის, რასაც თამბაქოს ინდუსტრია სხვათა შორის და ნაკლებად სარესტორნო ინდუსტრია გააფრთხებით ეწინააღმდეგება. იმიტომ რომ თამბაქოს ინდუსტრიას იცის, რომ ეს აკრძალვა რეალურად ამცირებს მოხმარებას. ეხლა რაც შეეხება მოწევა თუ ნაწილობრივ შეზღუდვა, ისა სრული აკრძალვა თუ ნაწილობრივ შეზღუდვა. Სრული აკრძალვა, ეს არის ყველაზე ხარჯეფექტური, ყველაზე უნივერსალური, ყველასთვის უმარტივესად გასაგები და ადვილად შესასრულებელი მოქმედება. იმიტომ რომ მე ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით, მაგალითად თუ კი ჩვენ წავიდოდით იმ გზით, რომ დავტოვოთ გამონაკლისები და კანონპროექტზევით ამათის პალესტინებს, რომ იყოს სრული აკრძალვა, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავტოვებთ გამონაკლისებს, გამოყოფთ მოსაწევ ადგილებს და დავავალდებულებთ დაწესებულებებს, მაშინ ეს უნივერსალურად ყველა კაფებარისთვის უნდა იყოს სავალდებულო. ეს რას გამოიწვევს? რომ პატარა კაფებარებს ან მცირე შემოსავლიან რესტორნებს განსაკუთრებით რეგიონებში ამის არც საშუალება ექნება, ფიზიკურად ტერიტორია არ ექნება. ზოგიერთი კაფებარი 10 კვადრატულია, შეიძლება უფრო ნაკლები, და ამის ორად გაყოფა კედლებით კიდე წარმოუდგენელია. და ამიტომ ყველა კვლევა, რომელიც ჩვენ ამ რესტორნებთან და ამ ბიზნესთან ჩავატარებთ, ისინი ცალსახად გვეუბნებიან, ან იყოს სრული და უნივერსალური ყველასთვის თანაბარი აკრძალვა, ან იყოს რაღაცა ის გაუგებრობა, რომელიც გვაქვს დღეს, რომ ნაწილობრივი შეზღუდვა და რაღაცა ადგილების გამოყოფა არათანაბარ პირობებში აყენებს ამ სექტორის ყველაზე დიდ წვრილ მეტარმეთა სექტორს. ბატონო, გასაგებია. ბატონო, კახა, სანამ კანონ პროექტი კანონის სახეს მიიღებს, ალბათ სამწუხაროდ გავა გარკვეული დრო და ამასობაში იგივე ამ მიმართულების ახალისებისთვის იგივე ჩვენ მასვენომა დღეს ძალიან საინტერესო ინიციატივა გააჟღერა, რომელიც გულისხმობს თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული ტიპის გადასახადებზე ახალისების მიზნით შეღავათების დაწესებას იმ კაფეების, რესტორნებისა თუ ბარების მიმართ, რომლებიც თავისი ინიციატივით უკვე აკრძალავენ სიგარეტებს ის მოწევას. ალბათ ესეც კანონში გაწერის ხრი ალბათ თული იქნება, მაგრამ კონტროლის, თამბაქოს კონტროლის ალიანსმა ასეთი ტიპის დაწესებულებებისთვის, სადაც უკვე თავიანთი ინიციატივით აგრძელეს თამბაქოს მოწევა, მათი ასე ვთქვათ წახალისებისთვის გარკვეული ტიპის აქტივობები ალბათ უნდა მოიფიქროთ, რათა საზოგადოებას ასე დავანახოთ უფრო მეტად, რომ არ გამოიწვიოს ასე ვთქვათ კრიტიკულ შედეგებს თამბაქოს მოწევა იგივე კაფეებში, რესტორნებსა და ბარებში. ეს რა თქმა უნდა საზოგადოების განხილვის თემაა, რადგან ჩვენ წუთნახევარი გაგრჩება დიალოგისთვის, მკითხავთ იმისთვის, რომ გარკვეული იყოს. ალბათ თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონპროექტი მრავალმხრივი იქნება, მრავალპროფილური და მრავალისმომცველი, მაგრამ ერთ-ერთი აქტიური თემა, რაზეც ჩვენ გავაკეთეთ დღეს აქცენტი, ეს არის თამბაქოს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მოწევის აკრძალვა. გარდა კაფეებისა, რესტორნებისა და ბარებისა, რა ობიექტები შედის აქ? ალბათ სახელმწიფო დაწესებულებებში და შედის თუ არა ამ ჩამონათვალში იგივე საზოგადოებრივი ტრანსპორტი? უნებრივია, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ტრანსპორტის დიდ უმრავლესობაში, მათ შორის ავტობუსებში, მიკროავტობუსებში დღესაც სრულად არის აკრძალული მოწევა. და ის, რასაც ჩვენ ხედავთ, რომ ეს კანონი ირღვევა, არის მხოლოდ და მხოლოდ საპატრულო პოლიციის და ამ ტრანსპორტის გაერთიანებული მენეჯმენტის და მფლობელთა მიერ კანონდარღვევა და უყურადღებობა. ეს უნდა აღმოიფხვრას, ესეც კანონის სისუსტითაა გამოწვეული იმ მხრივ, რომ ადმინისტრირების მექანიზმი არის ძალიან სუსტი. ბოდიში, ჩაგიკითხებით, გასაგებია, მგზავრებს არ აქვთ უფლება სიგარეტის მოწევის? მძღოლს, რომელიც 24 საათის საჭესთან ზის დამწველია, რომ მოწიოს ამ დახურულ სივრცეში და აუცილებლად უნდა დაჯარიმდეს ნებისმიერი პიროვნება და მით უმეტეს მძღოლი, რომელიც მართავს ამ მანქანას. და დამერწმუნეთ, როდესაც ეს კანონი თავიდან ძალაში შევიდა და ოდნავი ყურადღება მიაქცია ამასრულებელმა სტრუქტურებმა, არაჩვეულებრივი სიტუაცია ჰქონდა ჩვენ. მაგრამ როგორც კი ოდნავ მოსუსტა ყურადღება და პირიქით საახალისაკიდება ტელევიზიით ზოგიერთმა პოლიტიკოსმა, რომ ეს დროებითი ნორმებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამან გამოიწვია ის, რომ დღეს რა ვითარებაც აქვს ამ ტრანსპორტში. აუცილებელია შესუსტოს, რომ გააძლიეროს ელემენტარული ზომები, მიიღოს და დამერწმუნეთ ჩვენ საკმაოდ კანონმორჩილი ხალხი ვართ და ეს სიტუაცია აილაგება. რაც შეეხება სხვა აკრძალვებს, რა თქმა უნდა, სამინისტროები, გამგეობები, ნებისმიერი სახელმწიფო უცხება, საუბარია შენობებზე და არა, რა თქმა უნდა, მიმდებარე ტერიტორიაზე, შენობებზე,
აქ იკრძალება, პლუს ნებისმიერ საზოგადოებრივ ოფისში, ნებისმიერ ოფისებში ასევე, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. რაც ეხება სკოლებს, სასწავლო დაწესებულებებს, სხვა სამეცნიერო დაწესებულებებს, აქ დღეს მოქმედი კანონმდებლობითაც აკრძალული არის სრულად შენობებში, მაგრამ საქმე იმაში არის, რომ აღსრულების მექანიზმები, ადმინისტრირება კანონისა არის სპეციალურად ისე გაკეთებული, რომ ძალიანაც მოუნდოდეს სახელმწიფოს ფაქტიურად ვერ აღასრულებს ამ კანონ პროექტს, კანონს. ანუ ვერ დააჯარიმებს დამრღვევ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ყველაფერი მიმართულია იმ პიროვნებების გამოვლენისაკენ. მაშინ როდესაც ორგანიზაციაში თუ კი მოხდება დარღვევა კანონის, ამაზე უპირველესად ყოველისა ორგანიზაცია არის პასუხისმგებელი და თავად ორგანიზაცია არის სახელმწიფოსთან პასუხისმგებელი. ამ იერარქიით უნდა იყოს ატყობილი ადმინისტრირება. დიდი მადლობა. ჩვენ ამ კანონპროექტით ესეც შეთავაზებული. გასაგებია, უღრმესი მადლობა ბატონო კახაძე, იმედი გვაქვს რომ მომავალი კანონის თანახმად გასი ტიპის ლაფსუსები აღარ იარსებებს და კანონი სრულად მოახერხებს იმას, რომ იყოს ქმედუნარიანი და შედეგიანი საზოგადოებისთვის. დიდი მადლობა. კახა ღვინიანიძე, თამბაქოს კონტროლის ალიანსის წარმომადგენელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მე მგონი სრულად ამოწურეთ ჩვენთვის გამოყოფილი დრო, ამიტომაც ნაჩქარევად დაგემშვიდობებით, უღრმეს მადლობას მოგასვენებთ იმისთვის, რომ დარეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრება და გვისმენდით და უსმენდით ერთმანეთს. ნახვამდის ხვალ 17 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში იქნება გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.